Gripi საწინააღმდეგო ვაქცინაცია საქართველოში გუშინ წინ დაიწყო, ხას უსვამ ამ კონკრეტულ ვადას, იმიტომ რომ ეს არის იდეალური პერიოდი სექტემბრის ბოლო ვაქცინაციის დაწყებისთვის. Როცა ჩვეულაპარაკობთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციაზე, პირველ რიგში მითვალისწინებთ გრიპის აქტიურობის მაქსიმუმს ქვეყანაში, რაც ბოლო წლების სტატისტიკიდან გამომდინარე, რასაც გვაძლევს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ემთხვევა ნოემბრიდან თებერვლამდე პერიოდს, ყველაზე მაღალი პიკი და ხშირად მეორე პიკიც მარტი-აპრილის პერიოდში აღინიშნება. შესაბამისად, ამ ვაქცინაციის მიზანია სწორედ აი ამ ერთთვიანი პერიოდისთვის მომზადება რისკის ჯგუფების და ამიტომ ოქტომბრის დასაწყისი ყველაზე იდეალური პერიოდია გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩასატარებლად. Გრიპის ვაქცინა გაკეთებიდან ორი კვირის შემდეგ უკვე აძლევს ორგანიზმ მაქსიმალურ დაცვას და ამიტომ თუ ჩვენ ახლა სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში გავიკეთებთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას, მომდენო 6 თვის განმავლობაში ვართ დაცული გართულებით მიმდინარე გრიპისაგან, მძიმე შემთხვევებისაგან, საავადმყოფოში მოხვედრისაგან. გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, ისე როგორც კორონავირუსის, არ არის 100%-იანი გარანტია ინფიცირებისაგან თავის დასაცავად. ეს არის გარანტია მძიმე და გართულებული შემთხვევებისაგან თავის დასაცავად, ამიტომ პირველ რიგში ეს ეხება რა თქმა უნდა არა ყველას, არამედ მოსახლეობის გარკვეულ ჯგუფებს. ეს არის მაღალი რისკის ჯგუფები, რომელშიც შედის ორსულები, 60-ის გადაცილებული მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები, სამედიცინო დარგის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. ამ ჯგუფებს შეეხება რისკის ჯგუფების ჩამონათვალი დეტალურად არის მოცემული, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ასაკი ან მხოლოდ ჯანმრთელობის სტატუსი. აქ ფუნქციებიც იგულისხმება, რა ფუნქციებს ასრულებს ეს ადამიანი, შეიძლება იყოს ვთქვათ სამართალდამცავი ორგანოები, სადაც რისკი მაღალია და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2014 წელს, როდესაც ქვეყანაში პირველად დაიწყეთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარება, რისკი ჯგუფებისთვის 5000 დოზა იყო შესყიდული, ეხლა 200000 დოზა არის ქვეყანაში შემოტანილი გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის. ვაქცინის 200000 დოზა. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ყოფილა არც ერთი წელი, რომ 100%-ით ყოფილიყო ეს ვაქცინები ათვისებული, მაგრამ წელს მაინც განსაკუთრებით ფრთხილად უნდა ვიყოთ, ვინაიდან კორონავირუსის პანდემიის ორი წელი, უფრო სწორად სამი წელი გამოირჩეოდა გრიპის შემთხვევების მინიმალური რაოდენობით. ის ეპიდემიის საწინააღმდეგო ღონისძიებები, რომელსაც ატარებდა საქართველო და მთელი მსოფლიო კორონავირუსის წინააღმდეგ, მეგულისხმობ ნიღბის დარებას, იზოლაციას, ხელების ჰიგიენას და ასე შემდეგ, ეფექტური იყო გრიპის წინააღმდეგაც. ანუ ბოლო ორი სეზონი, სეზონში გულისხმობთ 2020-2021, 2021-2022 გრიპის სეზონი, ინფიცირების შემთხვევები იყო მინიმალური. ეს გვაძლევს გარკვეულ შესაძლებლობას, განსაზღვროთ, რომ წლებამდელი წელი იქნება ისეთივე, ან უფრო აქტიური, ვიდრე იყო პანდემიამდე. უფრო მეტი შემთხვევები იქნება გრიპის, ამიტომ მზაობა ამ მხრივ უნდა იყოს მაქსიმალური. დიახ, ეს არის უფასო, ეს კატეგორია ძალიან დიდია, კატეგორიების ჩამონათვალი ძალიან დიდია და უფასო არის მხოლოდ და მხოლოდ ამ რისკის ჯგუფებს. სეზონურ ვირუსებთან დაკავშირებით ალბათ საქართველო, ისე როგორც მთელი მსოფლიო 2022 წელს სრულიად განსხვავებულ სტატისტიკას აჩვენებს. ჩვენ ქონდა შესაძლებლობა გვენახა მონაცემები, ჩვენი სტატისტიკური მონაცემები და იქ ნათლად ჩანს, რომ წელს ქვეყანაში პიკი გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადების, ერთობლივი სეზონური ვირუსების იყო არა იანვარი-თებერვალი, არამედ მაისი. მაისში და ივნისში იყო შემთხვევების მაქსიმალური რაოდენობა და სრულიად გამორჩეულია, სრულიად განსაკუთრებული უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც გრიპი ფიქსირდება ზაფხულში. აგვისტოშიც იყო საქართველოში დაფიქსირებული გრიპის შემთხვევა, ივლისში ორი ბავშვი იწვა იაშვილის კლინიკაში გრიპით. ესეთი რამ არ მომხდარა, რასოდეს, რა თქმა უნდა, ამისგან კორონავირუსი დგას. ამიტომ წლებამდელი სეზონი გამორჩეულია და გამოვარო, სავარაუდოდ წელს გვექნება ორი პიკი, ერთი ზაფხულის და მეორე ზამთრის, ვინაიდან ზამთრის პიკი ადვილად ახსნადია. ზამთარი, ეს არის უფრო მეტი ადამიანის თავმოყრა დახურულ სივრცეში, უფრო მეტი კონტაქტი, უფრო მეტი შესაძლებლობა ინფიცირების, ამიტომ როგორც კი აცივდება, აცივების კვალდაკვალ, ამიტომ ქვია სეზონური ვირუსები.
gripis, adenovirusi, rinovirusi, respiratorul sindalia, bevria, am virusul ce am înatoali, materia odinuba, ratkma, am dat moi matevzda, iserogor, ținați lepsi, pandemia de perioadă, zvulisul, musul odneliarom, acat, decembrie, teverul am de ikneva și am trebuit maximalul odinu. Trei clinici și Ivnistan, dar mai este așteptare, după mare, va gațile, tu prom, jobesia, prioritatea și gulisul, momartuia nobas, tum țara, tu am dat, țina pe diotna și dar, vid, s-o dat gazdili, magram, isrom, ehala, cuen, am momenti, septembrie, spre gulisul, când este ramega, s-a cu trebuli momartuia noba, ara, magram, velo de vit, rom, noiembrie, dan, momartuia noba, gazdri deba, am isucat gazdri, se dai se climate, se dai se temperatura, high risk, da, când am gândit, are gazdili riske. ASV, sasolo proces da treba, odisul ar da ca și rebuli, promet, șem tu ev, tan, asorum, picroptum, levandeli, celi, șeid, leva, isetive standardul, celi, o să vorbiți ori atas, schramit, lande, perio, ci conda. COVID-19, ți-l-ti, șem ți-l-ebuli, a? Inficierul tara odenova, ici ce e, ovul greu, statistica guagda, ovul greu, statisticic, ehla gadavina, sunt ovul tiu statistica ze, ma ce ne veli, cu stabiluri, da, sașolo treși inficireva, atasam de acțev, da, asirom, stabiluri, da, bolo ori tu izganoloba și iulisis bolo, augusto, da, septembrie, am ma ce ne blisim nișnolovani zrda, n-am dudat al copilă, pirichit, Sotati și înțirebulie și priamitom coronavirusul a dat ca și rebit, nu mai rupă stabilurile, tumța, riskevia ca țigivia. Tu ce o la paracop, ce e lebatoara, moimatos, gripi și întoema, dar v-am băut moimateps, contacte bis gazdis, da, da, plus, ce și prometit rost gatare bis gamo, zustat identuri mi dgoma la coronavirus. Coronavirus și întoema, au ținut la moimateps, zam tris perioci, magra marbox, molodinire, si cneva, seriozul imateba, de si cneva, nici nu l-a vanizat ola, ca asta cu trebuit staționalul sectorul zeu, inaidan, is varianti coronavirus, cum este la coroana și circulire, s-ar gamurice, zime mi din arabi, te sari, un prometat, spinaze martua, ambulatorul și întoema, se rom, molodinire, un vahlos perioci, romeli mi-a hali mutație, gamo și te vedere, gero, pe geamul sa arab, si mi-a rom, mutație, vis, gamovrena, zașem, dacă mi-i zemocme de bază, mat gada panas. Im categoria și asta s-a și șroibit, s-a și patomutat, s-a și pia, ce-i gerobit, am și nici nevi, ar se pus. Maximalul imateba, ara, meu, ara, armina, ho se gheti probleme, mi-era sa ce m-am făcut, se puține, ba, tirita da geantul, obsoplu organizații, sa informația, dava debata controlis informația, americii dava debata cu an, molodin, obsoplu și gripi și întrebi sezonul, mateba asta, dacă au și rebit arsevos. Da, asta e avnici nero, e smateba, e cneba, uprometi, vidrei cu bolo, ori samit iz gaunul, și categoriul at molodin, amisiar, magra, maximalul imateba, gulis hopso, es gada paravs, Țina celebis maximalul pic, sara. Acum, da, primul și gaun s-a dat ras, nici n-au maximalul imateba. Maximalul imateba, esaris, ucue, isis goari, rode sa ciu nu gheva, s-a deptro, că pana și esaris seriozul, ebit apet keba, gripis virus. Am isi hel șemțovi, factorii, arisori, bolo, oricele zgamalu bași, șemțovi, bisim țire rau de noba. Amitom, țire rau de noba, sucant, gas minimum, Adamiani, problema ta, arga da utani, at gripi, și să vam sunt sacartoloși, imunuri pena, romeni sunt boluri, ce zgaule, vaș gripi, când zga da, din practicul la tarar se pus. E saristor, ce s-a pus, eu ce nu am avut troi, câteva șemne, tu ești mateva. Uprometi, vidrei, o bolu, ce le-ai zgaule, vaș magra. Am situa maximal, vrei zgaule, că ne bas, n-am dat moveri de bude, mi-a dat Zalian Rtulia, Gansazro, e maximaluri, vine aia, dar ucue conda, ce încuie ca na și pichi. A ivnisi, maisi, da, Augusto, eșem tu e vreo, ce e dat aia? Mruț, natla ceasul, cu evana, mu cu gada itana, ori pichi, cel scripi și întru e bismatevis. Esi e cu erti cu zamtar și me ore e cu zapul și aserom. Mesame pichi, ratma unde e kneba, magra mai situa maximaluri, da, prognoz ga gete bartulia. Tu ce molodi nimis roșie întru e bikneba, n-am dus la duac magra. Noiembrie dan. Es ASV statistica, noiembrie dan, dați rebuli. Ce ne seti statistica, noi avem și gamuci teva savara o doce, ele vor fura dreamizia, da mugi de boli, pirveli laboratorul de dasture blișe într-o gripis, maximalul raudenova, și într-o fixir de decembrie, ianuarie, și în decembrie, țiredic leba, tebrevalid, marci, da martis bolos, aprilie și țiredic mateva.
Ara, problemele bia de urtând dacă avșe pediatru clinică și naudulat arari, naudulat e po, seriozuli deficitul er dau arpi, magram seriozuli zilda, mă martuia novi, soret maisi, ivnisis perioci. Hvela pediatru clinică și analogul de gomare obaie, cu dami supani, de gripi da, gripi smagoari da avade bebi, am tu vesari dat honda, cu lazim tauri ram, gamu uițuia și am tuhoi bismateva. Ia și ulicit tau de bata controlul sirul nu ceti, sac den baza sarmu adge și am zust identificire bagot, cu la virus izda, vicit raid gami sugan. Rati pis virusebi, rara uden obisada, ra sihiritul indeboda, cor gargol perioci. Ehla, eseti mateva, n-am dui la tare, arcet pediatru stacionar și respirațiul virusebi, gamu uițuia și am tuhoi bismateva, ara hinișneva. Volodini, ratkvam da guac, amisim zaobas ratkvam da guac, haram, ehla septembrie, amhrivari, standardul perioadei, se trebuie să-i cunoaștem.